გახსაძე ხვიჩა ფუტკარაძე მოემზადებია ფინალში საჭიდაოდ. ცეცხლაძე ხოათა. ბიჭო, გაჩერე, გაჩერე. ცეცხლაძე, ცეცხლაძე რომელია? შეხა, ხო? ფუტკარაძე. ხო. არა. ბიჭო, ცედო. აი, გააგზე. ორიკულატით ბიჭებო, ორიკულატით არ იყოს ერთი. გააგზელეთ. ორიკულა, ადაკი, ადაკი, არაფერი ატკინო. ორიკულატითელს ლურჩი იწებს და წითელი იგე. უბლოკავს და? ხო. არ უნდა შეგაჩერო. ა, იდე ორიკულატითელს და 6-ით მოლია. ქულებით წმინდა გამარჯობა მოიპოვა. ცეცხლაძემ და გავიდა მესამე ადგილზე, მივესალმოთ ცეცხლაძეს.